და ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ღუდუშაურის სახელობის საავადმყოფოს. იქ ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე იმყოფება. ცოტა ხნის წინ მან ჯანდაცვის მინისტრი ჩაწერა. გვანცა, რას აცხადებს ზურაბ ჭიაბერაშვილი? საქართველო რუსეთის საზღვრის დაღეჯდის მონაკვეთთან მიმდინარე გუშინდელ დევნის ოპერაციაში დაღუპულ ხუთი ადამიანს დაშავებულ უკაცავად ხუთი ადამიანის შესახებ კომენტარი გააკეთა ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა. მისი განცხადებით გუშინ გვიან ღამის და დღევანდელი მონაცემებით იქ არც ერთი დაჭრილი არ ყოფილა. რაც შეეხება ღუდუშაურის კლინიკაში მყოფ სამხედროს, რომელსაც გუშინ ოპერაცია წვევის არეში ჩაუტარდა, ჭიაბერაშვილის განცხადებით მისი მდგომარეობა სტაბილური არის და ის მკურნალობის კურსს განაგრძობს. რაც შეეხება დანარჩენ დაჭრილებს ან 4 ადამიანის მდგომარეობას, რომელიც სხვადასხვა კლინიკებში არიან გადანაწილებული, ჭიაბერაშვილის განცხადებით მათი მდგომარეობაც ამჟამად არის სტაბილური. დაგვიფაროს, დაღუპული არც ერთი არ არის, არ დაგმატებია. აი ეს ხუთი დაჭრილი, რომელიც გუშინ იყო და რომლის შესახებაც მოგახსენეთ, რჩება კვლავ ექიმთა მეთვალყურეობის ქვეშ. პაციენტის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, შეესაბამება გადატანილი ოპერაციის სიმძიმეს, ადეკვატური, კონტაქტური. იმყოფება ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში და უტარდება შესაბამისი მკურნალობა. რა თქმა უნდა, მისი ცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. ჭიაბერაშვილის განცხადებით დანარჩენი 4 პაციენტის მდგომარეობაც არის სტაბილური. ქირურგიული ჩარევა მათგან მხოლოდ 2-ს დაჭირდა. თქვენ ოპერაცია ჩაუტარდეთ ხარისა და ბარდაყის არეში. თუ რომელ კლინიკებში არიან გადანაწილებული პაციენტები და ვინ არიან ისინი, ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრი ინფორმაციას არ აკონკრეტებს. დაგვიფაროს, დაღუპული არც ერთი არ არის, არ დაგმატებია. აი ეს ხუთი დაჭრილი, რომელიც გუშინ იყო და რომლის შესახებაც მოგახსენეთ, რჩება კვლავ ექიმთა მეთვალყურეობის ქვეშ. თელავში მობილიზებულია როგორც საავადმყოფო, ისე სასწრაფო დახმარების მანქანები, რათა ღმერთმა დაგვიფაროს და საჭიროების შემთხვევაში მოხდეს მებრძოლის ევაკუაცია შესაბამის კლინიკაში. ჭიაბერაშვილის განცხადებით პაციენტების მისაღებად სულცადყოფნაში მუშაობს თელავის საავადმყოფო და სასწრაფო დახმარების სამსახური. მისივე თქმით, ის დღის განმავლობაში დაჭრილების მდგომარეობის, შემთხვევების მდგომარეობის შესახებ კომენტარს კიდევ ერთხელ გააკეთებს. სამწუხაროდ ვრცელდება ინფორმაცია, რომ ღუდუშაურის კლინიკაში პაციენტის მოსანახულებლად შესაძლოა მოვიდეს საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ეს იყო გვანცა პაპავაძე და პირდაპირ ჩართვა ღუდუშაურის სახელობის საავადმყოფოდან, სადაც ცოტა ხნის წინ ჯანდაცვის მინისტრი იმყოფა.